საქართველოს მოსახლეობა წინა ვიდეო ბლოგში ვიღაცა ტვინიკოსმა, მაგარი ქართულის მცოდნე ადამიანმა მითხრა სალამი არ არის ქართული სიტყვაო. მაშინ მოგესალმებით მე. თუ არ არის ქართული სიტყვა, მოგესალმებით. ქართველო ხალხო. ეხლა მინდა პირდაპირ სიაზე გადავიდე და შემდეგ ვილაპარაკებ სია მინდა ისე იგი ცოტა შეიცვალა, იმიტომ რომ იქ იმან კონსერვატორები რომა ალტინფო რომა იმან არა იგენმა ზური მახარაძეს მოუნდა. ახლა მეფის ინსტიტუტი ვითამ ასე მდიდარი ვიყოთ ქართველი ხალხი და პენსიონერები შეერიკტებიან ხო და მოუნდა ახლა ამ ტვინიკოს იგი რა ქვია მეფის ინსტიტუტი. რაში მჭირდება მეფის ინსტიტუტი? დამთავრდა უკვე აღარც მეფე იქნება და აღარც თავადები იქნება. თუმცა ზოგიერთი თავადია. ხო, ეხლა სიაზე გადავდივარ. ამ სოციალისტური ბლოკის კონსერვატიული სიაზე გადავდივარ და კიდე გეტყვით ახლა. ამ სიაში ვინც იქნებით მას წევრებში არა 25-ში მე ჩამოვდივარ თბილისში ხო და დავილაპარაკებთ იქ პარლამენტში შევალ და დავილაპარაკებ და თქვენ გარეთ დაიცადეთ გარეთ. ვინც თბილისში ცხოვრობს გამოდით ხო უნდა გავიცნოთ ერთმანეთი. მერაბ ჭიქაშვილო თქვენ გეუბნები, მარღია თქვენ გეუბნები და ვისაც დავასახელებ, ვისაც აქვს საშუალება. ყველა არა სავალდებულოა, ყველა ქალიან კაცია. ვისაც გაქვს საშუალება და ის მობზანდით, რომ გავიცნოთ ერთმანეთი. ხო, ეხლა გადავდივარ სიაზე. პირველი თემური პატარაია, მეორე ბიძინა ივანიშვილი, მესამე გულბათ ცხილაძე, მეოთხე მიხეილ ჟღენტი, მეხუთე დავით თორდია, მეექვსე დავით ჩხეტია, ბერა ივანიშვილი, გიორგი არღვლიანი, ნანა ალთინოკი, კახა კუკავა, ედიშერ გვენეტაძე, თემური მაკარიძე, ირაკლი უბილავა, გოჩა სურმანიძე, ცოტნე მარღია, მერაბ ჭიქაშვილი, სოსო გაბაიძე, ილია ლობჟანიძე, ირმა ცენტერაძე, გია კორკოტაშვილი, ცოტნე ივანიშვილი, მამუკა კარტოზია, ილია თოფურია, დავით ახვლედიანი, გიორგი ქარდავა დავტოვე. ით არტინფოდან. მერე 26 უჩა გეგუჩია, შინდისის გმირია ეს კაცი. კობა ჩხაიძე, დავით ჩუბინიძე, თენგო ებრალიძე, მერაბი ცინცაძე, ნატა არღვლიანი, კობა კუპრაძე, ილია თხილაიშვილი, ზაზა გვიმრაძე, მარიამ ლომინაძე, სარიტა, თემური სამნიძე, სოსო შადბერაშვილი, ვაჟა ოთარაშვილი, კახა ძაგანია, ზაზა დავითაია, გიორგი ირემაძე, თამაზი გელაშვილი, მანუჩარ მაჩაიძე, მანდარიე სუმარი, ფატი ბროლაშვილი, თემური ხალვაში, ია მეტრეველი, რუსუდან შარაძე, ბესო ჩუბინიძე, ნუკა არველაძე, ლალი მოროშკინა, ირაკლი დოკვაძე და ნანა კობახიძე. ეხლა სახალხო კონტროლის, რომელიც აუცილებლად უნდა შეიქმნეს. ისე დიტო ჩუბინიძე, ერმილე ნემსაძე, რამაზ გაგნიძე, რამაზ ღვალაძე, შალვა მაღრაძე, დავით ჭაბუკაშვილი, გია ყრუაშვილი, ემზარ კვიციანი, თენგო ომანიძე, დემურ გიორხელიძე, სპირდონ ცქიფურიშვილი, დავით ნემსაძე. ეგენმა უმეტესობამ თქვეს, რომ ჩვენ არ გვინდა პარტია არ გვინდაო. ხო და ამიტომ ასე ეს თენგო ომანიძე იურისტია, საჭიროა იურისტი ასეთ ამბავში, სახალხო კონტროლში. ხო, ეხლა მინდა კიდე ის თქვა. სანამ დადგებოდეს, სანამ აირჩებდეს პარლამენტი, ისე იგი ირაკლი უბილავა უნდა დადგეს იმისა, ქვია, იმის მოადგილედ, მერის კახა კალაძის მოადგილედ. ასე ხო იყო ნათქვამი. მე არ გადავდივარ სიტყვას, რაც თქვით ის ხო. შემდეგ კიდე ნატა არღვლიანი თქვენთვის ბრძოლობდა. მე მახსოვს როგორ ედავებოდა ნაციონალებს და როგორ ბრძოლობდა. ეს ხე მართლა ბრძოლობდა. თქვენ რომ ისვენებდით. ქართულო ოცნება თქვენ გეუნები, თქვენ რომ ისვენებდით და მაშობოდით, ილხენდით, ნატა არღვლიანი ბრძოლობდა. ამიტომ ნატა არღვლიანს ეკუთვნის პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეობა. ისე ვიცე-სპიკერი გამოდის, არა? ხო, და როცა დაინიშნება ამის მაგრამ სხვა ხალხი ჩაიწერება აქ, მაგრამ იმამდე ხო უნდა შევიდეს პარლამენტში და ხო უნდა დაინიშნოს ეგი. შემდეგ ამათ მაგივრად დაემატება სხვა იქიდან. სხვა დავასახელებ მერე იმასაც. არის იქ ხალხი ძალიან პროფესორებია, ზოგი იანია ძალიან ძლიერი ხალხია, ძალიან ძლიერი პოლიტიკოსებია. ხო და იგი რა ქვია. ეხლა ეს კეთილი. ეხლა გადავდივარ იმაზე რა ქვია. ხო, ახლა ვუყურე. იგი რა ქვია, მე შევარჩიე აქ, ისე იგი ვინ შეიძლება მოხვდეს შემდეგ ჩვენს ჩვენს იმაში სოციალისტური ბლოკი კონსერვატიული, არა კომუნისტური, რომ გეშინიათ ყველა და გელანდებათ, სოციალისტური ბლოკი კონსერვატიული. ი კონსერვატორი დაჯარიმდა, აქეთაა კონსერვატორები, აგერ თქვა კორკოტაშვილია, გვიმრაძეა, ხო და არის აქეთ. ახლა ვუყურეთ პირველი კახი კახიშვილი, კახა კალაძე, ზურაბ, ეგენი შემდეგ შემოუერთება 2 წლის შემდეგ, 2 წლის შემდეგ და მანამდე ასე უნდა დავასრულოთ ახლა. მე ისეთი კაცი არ ვარ, რომ ჩამოვშალო ქვეყანა. არ მინდა პარლამენტის თავმჯდომარე არის და პრეზიდენტი არის. ეს ქვეყანა არის საპარლამენტო და ხომაა საპრეზიდენტო. დანარჩენებმა უნდა გაანთავისუფლონ, იქი დანაშაულები აქვს ჩადენილი. ეხლა ხო მივყვები ახლა. ხო ლაშა ტალახაძე, ზურაბ პატარიძე, ვარლამ ლიპარტელიანი, თეა წულუკიანი, შალვა პაპუაშვილი, მათიკაშვილი არ შემხვდა ვერ და მე მგონი არ არის ცუდი ადამიანი. ხო, მათიკაშვილი, თენგიზ შარმანაშვილი, პაატა აბულაძე, ირაკლი ზარქუა, აკაკი სარდალაშვილი, ფრიდონი ინჯია, ხო, კვარაცხელია, ხო კი აღწერი. ფრიდონი ინჯია, მიხეილ ყაველაშვილი, ლევან გოგიჩაიშვილი, ვანო ზარდიაშვილი, ნათია მეზრიშვილი, ვალერი კვარაცხელია, პატარაძეს ვერ დავიმახსოვრე პატარაძე. იქ ბეშუმში რომ იგი იყო რაღაც ის ბეშუმობა რომ იყო, მაშინ გამოდიოდა პატარაძე, სახელი არ ვიცი, დიტო სამხარაძე და მანუჩარ თხილაიშვილი. რა ვიცი ხა თუ გამოჩნდება, კიდევ გამოჩნდება ორი წლის მანძილზე გამოჩნდება კიდევ რაღაცები. ხო და ცოტა დაემატება ქართული ოცნებიდან. ეხლა გადავდივარ იმაზე კანდიდატების სიაზე. კანდიდატების სიაზე. ეს კი ჯამპი. ეს პირველი აკაკი ხალვაში. აკაკი ხალვაში გვინდა ჩვენ ლანჩხუთლებს იქინე ძალზე პატიოსანი კაცი, სკოლის დირექტორი იყო. ხო და მამამისი რაიღმასკომის თავმჯდომარე იყო, ძალზე პატიოსანი, ვისაც არ უნდა კითხო, ლანჩხუთში ვერავინ ვერ იტყვის ამ კაცზე საყვედურს. ვისაც აგინდათ კითხეთ. აკაკი ხალვაში და როლანდ იმნაიშვილი. ორივეს აქვს დამთავრებული უმაღლესი სასწავლებლები და იენ. შემდეგ მივყვები ახლა სიას. ქეთინო პატარაია თემურის ასული, ბესიკი წულეისკირი, ია ხალვაში, მაგული კუნჭულია, დავით პატარაია, გუგა კობრავა, ლუიზა პატარაია, დიმიტრი ლორთქიფანიძე, ქეთინო ჯორბენაძე პატარაია, კონსტანტინე მორგოშია, მამუკა წკრიალაშვილი, მერაბ რატიშვილი, კოტე ფორჩხიძე, ტრისტან წითელაშვილი, რევაზ სახვაძე, გიორგი გოგია, ზური მახარაძე, შოთა მარტინენკო, ირაკლი მარტინენკო, ბელა ურუშაძე, ნინო პაატაშვილი, ეკა ძამაშვილი, როზეტა კუპრავა, ალა ალოიანი, თემური შენგელია, შავლეგ ჭოიძე, დავით კუჭუხიძე, ირაკლი წერეთელი, ნანა გულუა, ნათელა სულუხია, მარიამი ელიეშვილი, გიორგი პაპასკირი, ბენო ხალვაში, ბესო ხალვაში, რევაზ ოკუჯავა. ეს ჩემი წიგნი იმის თანაავტორია, ეს ძალიან ინტელიგენტია, ესაა ნამდვილი ინტელიგენტი და არა ის კორუმპირებული ინტელიგენცია რო იყო. რევაზ ოკუჯავა როგორი გვარია? ჯერ ერთი სასაფლაოზე არის დამარხული იქ მთავარი ოკუჯავა რო იყო, ძალიან იმან რა ქვია, აგერ ახლა იგი რომაა თბილისში ისეთი მთაწმინდის პანთეონი და ეგენი ისეთი ადგილია იქ. ხო, შემდეგ ბელა მოდებაძე, ნონა ჭკადუა, ილია ონიკაშვილი, ნოდარი სუმბაძე, თენგიზ კუნჭულია, იკა ქობალია, აკაკი ასათიანი, ირმა ინაშვილი, ირმა ცხორაგაული, გულადი ბერიძე, ნინი ჯულაღიძე, ბესო ქობულაძე, გია გაჩეჩილაძე, გურამ აფსანძე, მერაბი როყვა, მერაბი პატარაია, გიორგი პაპასკირი, ვაჟა პატარაია, თათია გაბრიჩიძე, თამაზი მოლაშვილი, ზაზა შელია, პატარაია გრიგოლ ვაჟაძე, თემური სალუქვაძე, გიორგი გაბიძაშვილი, აკაკი წურწუმია, ზია ბერიძე, დავით სულავა, თამუნა მიქელაძე, ზური ნაჭყებია, თამაზი სეირანოვი, ავიკ მელქონიანი, გიორგი ფოფხაძე, თემური მაისურაძე, ნინო რატიშვილი, მამუკა არეშიძე, ლაშა გოლუბიანი, თათია მაჩაიძე, გიორგი კერესელიძე, ალექსანდრე ზირაქიშვილი, ნინო ჯღარკავა, ზეზვა სარდალაშვილი, ნიკა ჩირგაძე, ელდარ კუპრავა, ზაური აბულაძე, ივანე მეფარიშვილი, მერაბი ჩაგანავა, ორია მერაბი ჩაგანავა, ორივე არის შემოსული. ხო, გიორგი ქარცივაძე, ოთარი ჯულუხაძე, ბაქარი ბერეკაშვილი, დავით კალანდია, ნიკა ბექაური, შოთა ისტორიკოსი, ფერაი კურბანოღლუ, ზურაბ ბუჭველაშვილი, ზური წილოსანი ბაგრატისძე, თამარ ალადაშვილი, ლევან მამფორია, მარიამ გონაშვილი, რუსუდან მახარაძე, მაიკო მელაშვილი, ლევან კობაიძე, მარია დამენია, ჰამლეტ ჭიპაშვილი, თურქული ტექსტილი, ლელა ლიპარტია, ჯონდი ბაღათურია, მანანა ციცაძე, ნინა ტარასოვა, შაქრო ჩარქსელიანი, გოჩა მაჩაიძე, ვეტრიაკოვი არის, ვეტრიაკოვი კიდე იქ იმაშია, ამერიკაშია მგონია, რა ვიცი თუ მოახერხებ, მოახერხებ ვაღარ თუ არ და სხვა ჩაიწერება. ჯუმბერ თავართქილაძე, შორენა გიორგაძე, ალიკა ასლანიანი, თემური გოქსაძე, ლილიე შერვაშიძე, დოდო ბაღდავაძე, კახა დაუშვილი, ქეთი დოლიძე, კობა სილაგავა, თორნიკე კერესელიძე, გოჩა მუმლაძე, გიორგი მდინარაძე, შმაგი ლურსმანაშვილი, ანა ბელიავსკაია, ნატალია მოროზოვა, შემდეგ ჯერ გვარები ჩავწერე და სახელებს გავიგებ. მენაღარიშვილი და ჩხაიძე. დოდო წილოსანი, ფირცხალაშვილი იყო მისი ქმარი. გიორგი მდივანი, ლიზი სუხიაშვილი, სოფიკო სოხაძე, ზაქარია როჭიკაშვილი, თემურ მელაძე, დავით კუხალაშვილი, საშა ოგანიანი, დავით მარგალიტაძე, არჩილ მინდიაშვილი, ენზელა მაღალაშვილი, მაია მაჭავარიანი, ირინე გველესიანი, თამაზი ფირცხალაშვილი, იოსებ ჯინჭარაძე, ჯემალი ქავთარაძე, ლევან კაშმაძე. პატარაია კიდო გავიგებ. ქალბატონია, გავიგებ სახელს და გიორგი მამალაძე, ჟიული სეფერთელაძე, ნათია ცანავა, ნინო ჭიჭინაძე, ზაზა კაკალაძე, ვალერი წულაძე, გია ბაინდურაშვილი, ირაკლი იმნაიშვილი, ზვიად ველიაძე, გიზო სილაგავა, ლაზარე ახვლედიანი, გურამი ებრალიძე, ბესიკი ჯალაღანია, თორნიკე ზედელაშვილი, თეა გრძელიძე, იური სარჯველაძე, ენვერი ანდღულაძე, გიგა ჭაბუკიანი, ზაზა არობელიძე, ბახვა ურუშაძე, დავით გაბიძაშვილი, აბაშიძე ერთი მომწერა შეტყობინება და მერე დაიკარგა ეგ აბაშიძე ადვოკატი, ალო დათუმიდან იქნება ალბათ. ვაჟა ლომაძე, ბესო ზუმბაძე, კობა კუპრაშვილი, ბადრი ნატროშვილი, ნოდარ გიგანი, გიორგი ლომინაძე, ხათუნა მელიქიშვილი, ზია მოდებაძე. ზია მოდებაძე ახლა. ხო. ბიზინა სალუქვაძე, მანანა არველაძე, გალოგრე სახელი არ ვიცი, შალვა ძნელაძის მუზეუმი, ჯუმბერი ქავთარაძე, მარინა ჩინგავა, ხუმრობენ პოზიტიური მეგობრები, სამტედიელების ჯგუფი, გიორგი ქართველი მომღერალი, ნონა ხუციშვილი, თამო კიმაძე, გიჟბანდა, ვოლიკო ზირაქიშვილი, დენიზა სუმბაძე, ირა გოგინავა, ბექას წიგნები, ანტილა სულუხია, ეთერი კუსა, გიო, თაზო, თამარ კეკენაძე, ჯაბა ჟვანია, ირაკლი ბრეგვაძე, ხვიჩა შონია, რევაზ ძოძუაშვილი, ნონა უდიშარია, ბესო ახალშენაშვილი, კონსტანტინე ჟღენტი, ნინო ხაჩიძე, პავლე ზარიძე, ია იფიანი, გიორგი ღონღაძე, ბესო ზუმბაძე, კობა ოთანაძე, დავით სტეფანიანი, ჯაბა ხუბუა, დავით ასათიანი, ალექსანდრე ახალკაცი, კობა იმნაიშვილი, დათო ცოტნეაშვილი, რატი მაისურაძე, ჯამბულ გამცემლიძე, მალხაზ ციცაძე, რომან კაკულია, დავით გამყრელიძე იმაში არტინფოში, ფოთი რეალტორი, გიორგი შერვაშიძე, ლაშა შანიძე, ლანჩხუთელია, მიშა მესხი, ანზორ სიჭინავა, გიორგი დანელია, კახაბერ სიმონია, არსენ მარტიროსიანი, ირა იბრაგიმოვა, ნინო კოტუა, ლალი იაშვილი, გენო მაისურაძე. შემდეგ მამუკა ჩხიკვაძე, თემური შავაძე, მიშო თათარაიძე, ალფერ ალთინოკი, დათა ქარჩავა, ავთანდილ ხურციძე, ზენაიშვილი მერაბი, ნანა პატარაია, მამიას ასული, კუკულაძე მურმან, ეკა კუპატაძე, ბესო პატარაია, თემური ბოკელავაძე, ლევან კობაიძე და ტალახაძე, ქალბატონია. არ ვიცი სახელი, ვერ დავიმახსოვრებ რაღაცა ესე. ხო და მიხვდება თვითონ ალბათ. ლაზარე ახვლედიანი, ზარინა ტილიძე, შალვა ოგანიანი, მანანა გოგიჩაიშვილი, ნინი ბზეკალავა, მალხაზ ლომაძე, ვალტერი იბნაიშვილი, ნანა ბელქანია, როინ ოგვანეზოვი, თენგიზ გოგიჩაიშვილი, შმაგი შალამბერიძე, ვახტანგი ფირცხალაშვილი, მედიკო მენაღარიშვილი, თამაზი გაბისკირია, კახა ბულია, ნონა შელია, გიორგი სანიკიძე. შემდეგ წილოსანი ამირანი, ლიანა რამაზაშვილი, მერაბ ჩაგანავა, მეორე ჩაგანავა, ორი ჩაგანავებია, იმნაძე მალხაზი, ზარინა ტილიძე, ხოფერია ამირან, ჯოხიდადის ერთი ადამიანი არის, ხნიერი კაცია ჯოხიდადის. ამირან ხოფერია, გოგი სარჯველაძე, მერაბი კუკულაძე, კონსტანტინე ჩხეტია, აშუღ ატანი მომღერალია, ივანოვა და ცინცაძე, ეს ბათუმში იყვნენ ეს გოგონები. ხო და შეხვდა და დაველაპარაკებათ, მაგრამ სახელი გადამავიზლა თვითონ გამოაგზავნეთ რაღაცა შეტყობი, რა ქვია სახელი. ანანო ფეიქრიშვილი. ხო და ეს რა ქვია? პატარა იქით კი ჩავწერე. ირა გოგინავა და ლონდარიძე, რა ქვია სახელი, არ ვიცი, ლონდარიძე. ხო და ამან ახლა დიდზე ავიდა ნამეტარი და ახლა მეც ვეღარ მივიღებთ ახლა, იმიტომ რომ მე ჯერ თუ გამოჩნდა საშუალება შემდეგ 2 წლის მერე დაემატება ამას, კანდიდატების დაემატება და ის შევსება ყველაფერი. ეხლა მინდა რა მინდა ვთქვა, ჩემო კარგებო. ეხლა მე 25-ში რო ჩამოვალ პარლამენტის უკანა ჭიშკარი რო არის, უკანა იქ უნდა შევიდე იმ, ხო და დაველაპარაკო ადამიანს უნდა. ხო და ეს ჩვენი პარტიის იგენი რომ არის, რა ქვია, მაგალითად მერაბ ჭიქაშვილი შეგიძლია მობრძანება, იმან მარღია შეგიძლია მობრძანება, არის კიდევ ვინც ვართ, წევრები, კანდიდატებს არ უნდა. წევრები ვინც ვართ ამ პარტიის წევრები, სოციალისტური ბლოკი კონსერვატიული ნომერი 99. თუ ვინმეს არ მოგწონს, დამირეკეთ ტელეფონზე 5 5 5 10 18 45. ესა ჩემ თუ არ მოგწონს ვინმეს ჩემი იგი კიდე დამირეკეთ, ის რაღაცა შემატყობინეთ. ისე 5 5 5 10 18 45. ხო და მოვიყაროთ თავი ზოგიერთმა, ვინც თბილისში ცხოვრობთ, რა მე ლანჩხუთიდან ჩამოვდივარ და თქვენ შეიწუხეთ თავი ცოტა და მობრძანდეთ, გავეცნოთ ერთმანეთს, ასე. მე კი გიცნობ თქვენ, მე ვინც მყავს სიაში ყველას გიცნობთ სახეზე. მაგრამ თქვენ არ მიცნობთ ახლოს და ამიტომ გავეცნოთ ერთმანეთს. ხო, ახლა კიდე რა მინდა ვთქვა? ეს უყურეთ. საქართველო უნდა გახდეს მართლმადიდებლური ქრისტიანული ქვეყანა, მაგრამ აქვს უფლება ათეისტებიც იყოს. ვერავინ ვერ დაუშლის ადამიანს, ესეც რწმენაა, ათეიზმიც რწმენაა, იმას ასე სწამს. ხო და აქვს უფლება რომ იყოს ესეც. ხო და ეს მართლმადიდებლური ქრისტიანობა უნდა ესე სახელმწიფო რელიგიად უნდა გამოცხადდეს, სახელმწიფო რელიგიად. ხო და მე და კიდევ მე სხვა რამეებიც მაქვს იმას გონებაში, რომ გამრავლდეს ქართველი ერი, რომ ქართველი ერის გამრავლდება. ჩვენ რომ შემოვალთ პარლამენტში, არა, ჩვენ პირველ ყოვლისა დავიწყებთ ქართველების, ფერეიდნელი ქართველების შემოყვანას. დავიწყებთ ამას. თქვენ რომ უკუმაკეთებთ, არაბიდაი რომ ჩამოგვისახლეთ აქ და ფერეიდნელი ქართველები აატირეს და ისე გაუშვით. ეს რა ადამიანობაა ეს, შემოკარგებო. ჩვენ ამას არ დავუშვებთ. ჩვენ ყველაფერი ვიცით, ყველაფერი ვიცი აბსოლუტურად. ხო, რაც ლანჩხუთში კეთება, ის კეთება თბილისში და იმაზე უარესად კიდე. კარგად ბრძანდებოდეთ, შემოკარგებო. კარგად ბრძანდებოდეთ. ჯანმრთელობას, ბედნიერობას გისურვებთ ყველას. ვისაც ღმერთი წამს, ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ვისაც ალახი წამს, ალახი იყოს მათი მფარველი. და ჩვენც კიდევ ბუნების ძალა შეგვეწიოს. კარგად ბრძანდებოდეთ.